1336 წელს დედამიწაზე რა თქმა უნდა ბევრი მნიშვნელოვანი რამ მოხდა, მაგრამ მაშინ ჯერ კიდევ არავინ იცოდა, რომ ეს წელიწადი კაცობრიობის მეხსიერებას ერთი ადამიანის დაბადების თარიღად შემორჩებოდა. ის არც უფლისწული იყო და არც დიდგვაროვანი, ამიტომ მისი ამ ქვეყნად მოსვლა ზარზე იმით არ აღუნიშნავთ. მდინარეების სირდარიასა და ამუდარიას შორის მოქცეული მავერანახრის იმ მიყრუებულ სოფელ ხოჯაილყარშიც კი არ გაუგია ალბათ ყველას, რომ ერთი საშუალო შეძლების გათურქებული მონღოლის თარაღაის ოჯახში ვაჟი დაიბადა, რომელმაც მოგვიანებით მთელი აზია თავდაყირა დააყენა. ახალ შობილს თემური დაარქვეს. ეს იყო დრო, როცა ჩინგის ხანის მიერ შექმნილი თითქმის მთელი აზიის კონტინენტზე გაწოლილი მონღოლთა იმპერია ინგრეოდა. თავდაპირველად სამად გაყოფილი შუააზიურ ჩაღათას ულუსად, რუსულ მიწებზე წარმოქმნილ ჯუჩის ულუსად და ირანზე აღმოცენებულ ილხანთა მონღოლურ სახელმწიფოდ დანაწევრებული, კიდევ უფრო სუსტდებოდა და იშლებოდა. ძველი დიდების შენარჩუნებას ვერც ყაენების მიერ გატარებული რეფორმები შველოდა და ვეღარც ხმალი. ჯუჩის ულუსა და ილხანთა ირანის ტახტზე პანტაპუნტით ცვლიდნენ ერთმანეთს უდღეური ყაენები. შინაომებში გახვეულ შუააზიურ ჩაღათას ულუსში კი ზღვასისხლი იღვრებოდა. მომთაბარე მონღოლების დიდების დღეები დათვლილი იყო და მათი ბატონობით გატანჯული მიწათმოქმედი ხალხები თანდათან იშორებდნენ ველური ურდოების უღელს. ისე თუ გავიაზრებთ, რას წარმოადგენდა მომთაბარე მონღოლთა ურდო, უკეთ დავინახავთ, რატომ იყო მათი ბატონობა მაღალ განვითარებული მიწათმოქმედი ხალხებისთვის ნამდვილი უბედურება. ურდო კაცრ სამხედრო დისციპლინაზე მდგარი ჯარი დაყოფილი იყო 20-ეულებად, 100-ეულებად, 1000-ეულებად და 10,000-ეულებად. გამუდმებით მომთაბარე მხედრებს თან დაჰყავდათ ურმებზე და აქლემებზე შემომსხდარი ცოლშვილი თავისი კარვებითა და ბარგი ბარხანით. მოერეკებოდნენ აურაცხელ საქონელს, ცხვრის ფარებს და ცხენების რემებს. ასეთი ლაშქრის გადაადგილება ხალხების გადასახლებას მოგაგონებდათ და თუ ომობდნენ, ეს იყო არა მხოლოდ ომი, არამედ გადმოსახლება ომით დაპყრობილ ქვეყანაში. სადაც ისინი გაივლიდნენ ან დაბანაკდებოდნენ, ის ადგილები უკაცრიელდებოდა, ხოლო ადგილობრივ თაყვაებულ ბაღვენახებსა თუ ყანებს მათი უთვალავი პირუტყვი აჩანაგებდა. საქართველოს ისტორია ხომ მომთაბარეებთან ბრძოლების ისტორიაცაა და ალბათ ამიტომ დამკვიდრდა ჩვენს ენაში სოფლიოში გავრცელებული სიტყვა ბარბაროსის ნაცვლად სიტყვა ველური. ველზე მოხეტიალე ადამიანზე რომ მიგვანიშნებს, მომთაბარეზე, რომლის სამშობლოც იქაა, სადაც მისი საქონლისთვის ნოყიერი ნიადაგია და საძოვარი. მაშინ მონღოლთა ბატონობას ვერც საქართველო გადაურჩა, ხოლო მათი დასუსტება მე-14 საუკუნის დასაწყისში მოხერხებულად გამოიყენა გიორგი ბრწყინვალემ და თითქმის 1 საუკუნოვანი უღელი მოიშორა. ქვეყანას ძველი თამარ მეფის დროინდელი დიდება აღუდგინა, გააერთიანა, კანონს დაუქვემდებარა და კავკასია-წინა აზიაში ისევ უძლიერეს სახელმწიფოდ აქცია. საქართველოს წარმატებულ მდგომარეობას კარგად გამოხატავს ეგვიპტის სულთნის მიმართვის ტექსტი გიორგი ბრწყინვალისადმი. მეფეთა შორის საუკეთესო, სახელოვანი და სახელგანთქმული ქართველთა სულთანი, სხვათა განძის მფლობელი, რუმისა და ირანის ქვეყანათა მფარველი, იონიალთა მემკვიდრე, იერუსალიმის წმინდა ადგილთა განმადიდებელი, ქრისტიანთა საყრდენი, რომის პაპის მეშველი, მუსულმანთა მეგობარი, სულთანთა უგულითადესი მეგობარი. მიუხედავად სოფლიოზე გადავლილი შავი ჭირისა და მეზობლებთან მცირე ომებისა, საქართველოს განვითარება მშვიდობიანად გრძელდებოდა მე-14 საუკუნის 80-იან წლებამდე. და ალბათ იმდროინდელი კულტურული აზიის ბედის ჩარხის წაღმა იბრუნებდა, რო არ გამოჩენილიყო ის ადამიანი, ვისი დაბადებითაც დავიწყეთ ჩვენი თხრობა. და ვისი ცხოვრება საუკეთესო მაგალითია იმისა, რომ ისტორიის
ბეტის ჩარხს წაღმა თუ უკუღმა პიროვნებები ატრიალებენ. 1326-ში, როცა თემური დაიბადა, მონღოლისტანად და მავერანახრად გახლეჩილ ჩაღათას ულუსში შინა ომები მძვინვარებდა. ძველი მომთაბარე ტრადიციით ცხოვრები მონღოლისტანელი ურდოები გამუდმებით თავს ესხმოდნენ მავერანახში უკვე ბინადარი ცხოვრების წესზე გადასულ თანამოძმეებს. თემურის მშობლიურ ტომს ბარლასებს კი უკვე მიღებული ჰქონდათ ისლამი, დაევიწყებინათ მონღოლთა წესები, თურქულ ენაზე ლაპარაკობდნენ და სამარყანდთან ახლოს ბინადრობდნენ. ასეთ სისხლისღვრაში ყალიბდებოდა თემურის პიროვნება, რომლისთვისაც ბავშვობიდანვე არ იყო უცხო კაცის კვლარ, ბევა და მიზნის მისაღწევად ნებისმიერი მეთოდის გამოყენება. ჯერ კიდევ ახალგაზრდამ თავისნაირი თავზე ხელაღებული ბარლასებისგან ყაჩაღთა რაზმი შეკრიბა და განუკითხავად ძარცვავდა ქარავნებსა თუ მეზობელ ტომებს. ცვიერებაში ბადალი არ ჰყავდა და როცა მისი ბიძა ბარლასთა დუმენის ნოინი იგივე 10,000 მხედრის მეთაური მომთაბარე მონღოლებთან ბრძოლაში დამარცხდა და გაიქცა, თემური მორჩილად ეახლა მონღოლებს და თვითონ მიიღო დუმენოინობა. ცოტა ხანში ისიც აუჯანყდა მომთაბარეებს და დამარცხების შემდეგ მავერანახრიდან გადაიხვეწა. მერე ბალხელ ამირა ჰოსეინს მიეკედლა. ისინი ერთად დაეხეტებოდნენ და ძარცვა მეკობრეობით ირჩენდნენ თავს. არც დაქირავებულ მეომრებად ბრძოლას თაკილობდნენ სხვის ომებში. 1363 წელს ერთ-ერთ ასეთ ბრძოლაში თემური მძიმედ დაჭრეს. შედეგად მარცხენა ხელი გაუხმა და რაღაც მუხს მართავდა. აქედან მიეკერა მის სახელს ლანგი, რაც კოჭს ნიშნავს. ამის შემდეგ ძლიერ სამხედრო ძალაზე შემდგარი 1000 ჭირნანახი და გამოცდილი თემურლენგი მავერანახში დაბრუნდა. საბოლოოდ გაანადგურა თავისი მოწინააღმდეგე მომთაბარე მონღოლები. მოტყუებით დაეპატრონა სამარყანდს და ცოლად შეირთო ჩინგის-ხანის შთამომავალი სარაი მულქ-ხანუმი. საბოლოოდ მისი არმიის ყურულტაიყრილობაზე თემურლენგი მავერანახლის მბრძანებლად გამოაცხადეს. დაბიოებიდან აღზევებულმა ხელმწიფემ ჯერ რკინისებური სამხედრო დისციპლინა დაამყარა ქვეყანაში. შემდეგ ზედიზედ დაიპყრო ხორეზმი, ხორასანი, სისთანი და მე-14 საუკუნის 80-იანი წლების გარიჟრაჟზე გაერთიანებულ შუა აზიაზე გაბატონდა. აი აქ კი 50 წელს მიღწეული თემურის გონებაში დიდმა მიზანმა გაანათა ჩინგის-ხანის იმპერიის აღდგენა. შუა აზიაში მაშინ ამისთვის ჩინებული პირობები იყო შექმნილი. მომთაბარე მონღოლები, რომლებიც ხელს უშლიდნენ ცენტრალური სახელმწიფოს შექმნას, თემურმა თავისი დროშის ქვეშ გააერთიანა, ხოლო ლენგის მიზანი ზედმიწევნით დაემთხვა მომთაბარეთა გაუმაძღარ მადას. მონღოლთა უღლიდან ძლივს თავდახსნილ განვითარების გზაზე შემდგარ აზიის კულტურულ ხალხებს ისევ ველური შემოსევების საფრთხე დაემუქრა. დამანგრეველ ძალაზე შემდგარი გახელმწიფებული ხოჯა ილყარელი მდაბიო მსოფლიოს დასაჩოქებლად ემზადებოდა. ლენგის უსაზღვრო ამბიციას კარგად გამოხატავს მისი ცნობილი გამონათქვამი. მსოფლიო იმად არ ღირსო, მას ორი ხელმწიფე განაგებდესო. მისი ტიტულით საჰებ ყერანი, რაც თანავარსკვლავთა შერწყმის ბედნიერ მფლობელს ნიშნავს, ყველაზე და ყველაფერზე ბატონობას უსვამდა ხაზს. კასტილიის მეფის მიერ თემურთან ელჩად გაგზავნილ რუი გონსალეს დე კლავიხოს ჩვენს ქვეყანაზე გაუვლია და მაშინდელ ქართველებზე ასეთი რამ ჩაუწერია.
ქართველები კარგი აგებულების და ლამაზი სახის ხალხია. მათი სარწმუნოება ბერძნულია, ენა კი განსაკუთრებული. მე-14 საუკუნის 80-იან წლებში უძველესი ქრისტიანული ტრადიციის მქონე საქართველო მყარად იდგა ამ სარწმუნოებაზე და მისი ტერიტორია მოფენილი იყო ეკლესია-მონასტრებით. ოდითგანვე მიწათმოქმედა ქვეყანა ბაღვენახებად და ყანებად ყვაოდა. განვითარებული იყო ბინადარი წესის მესაქონლეობა. მასზე გამავალი საქარავნო გზებითა და ქალაქებით საქართველო ჩართული იყო აღებ-მიცემობის საგარეო სისტემაში ჩრდილოეთით ოქროს ურდოსთან, სამხრეთით წინა აზიის ქვეყნებთან, ხოლო დასავლეთით ჩრდილო იტალიის ქალაქებთან. თბილისი კეთილმოწყობილი გზებით დაკავშირებული იყო აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ მიმავალ მთავარ საქარავნო მაგისტრალთან. ქვეყნის საგარეო ვაჭრობის სტრატეგიული პროდუქტი იყო მაღალი ხარისხის ღვინო, აბრეშუმი, ნიბზის საუკეთესო ზეთი, რომელიც უცხოელი მემატიანების ცნობით თურმე ჩვენში კაკლის ტყეების არსებობის გამო ჭარბად მზადდებოდა. საქართველოდან ასევე გახავდათ საომრად გაწვრთნილი საუკეთესო ჯიშის ცხენები. ქართველებს სახელმწიფო საომარ ყაიდაზე ჰქონიათ მოწყობილი და მმართველი ფენებით სამხედრო არისტოკრატიისგან შედგებოდა. ერისთავები, ხევისთავები, ციხოვანი და დაბალი აზნაურობა მკაცრი სამხედრო იერარქიით ექვემდებარებოდნენ ერთმანეთს და ემორჩილებოდნენ ქვეყნის მთავარ სარდალს, მეფეს. იმ დროის ტრაპეზონელი მემატიანე მიქაელ პანარეტოსი განსაკუთრებით მიანიშნებდა ჩვენში ციხე-სიმაგრეების და საბრძოლო კოშკების სიმრავლეზე. იქმნება შთაბეჭდილება, რომ ეს ქვეყანა თავისი მთაგორიანი ლანდშაფტით ერთდით ციხე-სიმაგრედ იყო გამოკვეთილი. საქართველოში ადნობდნენ ლითონს და ჭედდნენ საუკეთესო საბრძოლო იარაღს. ამბობენ აღმოსავლეთი და დასავლეთი იმდენად განსხვავდებიან, რომ ისინი ვერასოდეს ვერ შეხვდებიან ერთმანეთს. ამ ჭეშმარიტების მთქმელს საქართველო გამორჩა მხედველობიდან. ჩვენი ქვეყანა, სადაც ამ ორი განსხვავებული სამყაროს გზები მუდმივად კვეთდნენ ერთმანეთს. ხან მშვიდობიანად, ხანაც ომებით. მე-14-მე-15 საუკუნის მიჯნაზე სწორედ საქართველო იყო ის ერთადერთი ქრისტიანული ქვეყანა, რომელიც ომში იქნა ჩათრეული თემურლენგთან. ამიტომ ყოფენ ჩვენი მეცნიერები ჩვენს წარსულს ორ ნაწილად. საქართველოს ისტორიას თემურლენგის შემოსევებამდე და თემურლენგის შემოსევების შემდეგ. და არ არსებობს სხვა უფრო მძიმე ეპოქა ჩვენს წარსულში, სადაც ასე დაგვემუხრა სრული გადაშენების და გაქრობის საფრთხე. და მაინც რა მოიყვანა თემურლენგი პირველად საქართველოში. ჯერ კიდევ 1370-იან წლებში, როდესაც თემური შუა აზიას აერთიანებდა, მასთან თავი შეაფარა ჩრდილოეთის ჯუჩის ულუსიდან დევნილმა თოხთამიშხანმა. თემურლენგს თვითონ ეჭირა თვალი ჯუჩის ულუსზე, ამიტომ დევნილი თოხთამიში პატივით მიიღო და ერთ-ერთი პროვინციაც უბოძა. მოგვიანებით თოხთამიში ლენგისჯარის დახმარებით და დაუცხრომელი ბრძოლით გაერთიანებული ჯუჩის ულუსის ერთპიროვნული მბრძანებელი გახდა. თემურის იმედი, რომ თოხთამიში მორჩილი ქვეშევრდომი იქნებოდა, არ გამართლდა და მისი სახით ლანგს თავისი არანაკლებ ენერგიული, ვერაგი და ცბიერი მტერი გაუჩნდა. მათ შორის 15 წლიანი სისხლის მღვრელი ომი ატყდა ჩინგისხანის იმპერიის მესამე ნაწილის ჰულაგუიანთა ირანის ხელში ჩასაგდებად. აი სწორედ თოხთამიშთან დაპირისპირებამ მოიყვანა თემური კავკასიაში. 1382 წელს თოხთამიშხანმა მოსკოვი გადაწვა და სამხრეთისკენ დაეშვა თავისი ურდოებით. დარუბანდისა და დარიალის გადმოსასვლელებით გადმოლახა კავკასიონის ქედი. ჩრდილოეთ ირანს შეესია და სასტიკად დაარბია უმდიდრესი ქალაქი თავრიზი.
თემურლენგს თვითონ ჰქონდა მიზანში ამოღებული ირანი, ამიტომ სასწრაფოდ გადმოლახა მდინარე ამუდარია უზარმაზარი არმიით. გზად ზედიზედ გაძარცვა ირანის ქალაქები და 1386 წელს თავრის მოადგა. თემურმა თავრიზი მსუბუქად გაძარცვა და მოსახლეობა სიცოცხლის გამოსასყიდად გადასახადი შეაწერა. მაშინ თავრიზი ჩრდილო ირანის დედაქალაქი იყო და ჯალაირების დინასტიის სატახტო. სულთანმა ჯალაირმა, რომელიც თემურლენგთან დამარცხდა, ხაზინა მიუვალ ალინჯის ციხეს შეაფარა. მისი დაცვა თავის შვილს უფლისწულ თაჰელ ჯალაირს დაავალა, ხოლო თვითონ ბაღდადში გაქცევამდე ლენგს დაცინვით შეუთვალა. მართალია, ბრძოლაში მკლავმა მიმტყუნა, მაგრამ სირბილში კოჭლობა არ მიშლის ხელსო. ახან თემურის კოჭლობა ასეთი ყვადაღებული ნაკლი იყო და მის სახელს მიეკერა საუკუნეების გამოყვა. ურიგო არ იქნება, გავიხსენოთ რას წერდა მასზე და მის გარეგნობაზე. მისივე ისტორიკოსი იბნ არაბშაჰი. ის იყო მაღალი, მის დიდ თავს და ღაწმაღალ სახეს ელვარე თვალები და უგრძესი წარბები მრისხანე იერს მატებდა. ატარებდა გრძელ წვერს, მაღალ ფეხებზე შემდგას გრძელი და დამჭკნარი ხელები ჰქონდა. დამაყრუებლად მაღალი ხმით და არნახული ფიზიკური ძალით გამოირჩეოდა. იყო საარაკოდ მამაცი და უშიშარი, სურდა სიცრუე. სასტიკს და დაუნდობელს არ უყვარდა ხუმრობა. ჩინებულად აზროვნებდა სიკვდილამდე. დიდი მხედართ მთავარი და ორგანიზატორი იყო შეუგდარებელი მტაცებელი. ხელიდან არ უშვებდა შემთხვევას წაერთმია მეზობლისთვის ქონება ან დაეპყრო ქვეყანა. სუნიტ მუსულმანთან სუნიტი იყო, შიიტთან შიიტი. რელიგიას თავისი მიზნებისთვის იყენებდა სიტუაციის შესაბამისად. წერა-კითხვის უცოდინარს ძალიან ჰყარებია წიგნები, რომლებსაც ცხენით მგზავრობისასაც კი უკითხავდნენ. კოჭლობდა მარჯვენა ფეხით. მაშასე თავრიში მდგარი თემურლენგის თვალსაწიერზე პირველად მოიხაზა საქართველო როგორც თოხთამიშის წინააღმდეგ ბრძოლისთვის სტრატეგიული პლაცდარმი. ის სწორად ხედავდა, რომ თუ კავკასიონის ქედზე გადასასვლელ ორ კარებს, დარუბანს და დარიელს გააკონტროლებდა, თოხთამის გზას გადაუკეტავდა ირანისკენ. დარუბანდი მაშინ ჩრდილო აზერბაიჯანის მაჰმადიანი ბრძანებლის შირვანშაჰ შეიხ იბრაჰიმის ხელში იყო. მისთანაც თემურს საერთო ენის გამონახვა არ გაუჭირდებოდა, ხოლო დარიალი ვერ იქნებოდა იოლი ლუკმა, რადგან ეს ხეობა ქრისტიანულ საქართველოს ეკუთვნოდა და ჩრდილო კავკასიიდან მის კარიბჭეზე მცხოვრები დვალები და ოსები ქართველთა სამეფოს შემადგენლობაში შედიოდნენ. სხვა ჩრდილო კავკასიელ ხალხებზეც დიდი იყო ქართული მონარქიის გავლენა, რომლებიც ერთმანეთში ქართულ ენაზე საუბრობდნენ და ომებშიც ბაგრატიონთა დროშის ქვეშ გამოდიოდნენ. საომარ ყაიდაზე მოწყობილ ქრისტიანულ ქვეყანასთან ომი რო გაჭიანურდებოდა, ეს კარგად იცოდა გამჭრიახმა ხეიბარმა. საჭირო იყო ისეთი სამხედრო მანევრის განხორციელება, რომლითაც ერთი დარწმით გადაწყდებოდა გურჯების პრობლემა. თანაც თემურს აცნობეს, ბაგრატ მეფე თბილისში მცირე ჯარი დგასო. შემოდგომა იწურებოდა და თემური ამოქმედდა. აბა ზამთრის პირზე ომს ვინ იწყებს, მაგრამ ლანგი არ ჰგავდა სხვებს. იმ დროს ჩვენი ქვეყნის სამხრეთის საზღვარი, საიდანაც თემური შემოიჭრა, მაკრიალის ხეობის გასწვრივიდო. თბილისს ექვემდებარებოდა ქალაქი ანისი, სამხრეთ აღმოსავლეთით ლორეს ხეობა, გაჩიან-ხაჩენი და შამქორცი. თემურმა სამხრეთიდან შეტევა არჩია და სამი ძლიერი ციხე, გარნისი, სურმალო და ყარსი აიღო მათი მაჰმადიანი მფლობელების გააფთრებული წინააღმდეგობის მიუხედავად. სამ პირველი ფიფქი რომ წამოყარა, თემურლენგი ყარსიდან მესხეთში შემოიჭრა. თრიალეთ ალგეთი გადმოიარა, ისე რომ გზად არც ერთ ციხეს არ შეხებია და თავისი ურიცხვი ურდოებით თბილისს მოადგა. იმ ნოემბრის ამინდს თემურლენგის მემატიანე შარაფ ად-დინ ალი იეზდი ასე აღწერს:
ღრუბელი მორჭმული კაცის ხელივით ციდან ვერცხლს აბნევდა, განუწყვეტლივდა ყინვის სუსხისგან, თაისე ზანზარებდა, როგორც თრთიის შიშისგან ურწმუნო მტრების გულები. აბა ქართველების ურწმუნობისა და შიშით ათრთოლებული გულებისა რა მოგახსენოთ, მაგრამ როგორც ჩანს, ჩვენში ადრიანა დაციებულიყო და გადაუღებელად თოვდა. იდგა 1386 წლის ზამთრისპირი. ალყა შემორტყმული თბილისი სისხლის ღვრისთვის ემზადებოდა. გააგრძელე საქართველოს ისტორია.